მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა ჩვენთან არის ღმერთი ღმერთმა დააგლოცოთ ღმერთმა გააგახაროთ და ღვთის კურთხევა წყალობა სიკეთე ღმერთმა არ მოგაგოთ ღმერთმა გააგაძლიეროთ და ღმერთი შეგეწიოთ ყველას დღეს არის საოცარი კვირა დღეს არის უძღები შვილის კვირა ყველამიც სამკვირის მნიშვნელობა დღეს არის ოდესაც და გესმოდა დღევანდელი სახარება და დღევანდელი სამოცკურო ოდესაც წარმოიდგინეთ აი ადამიანი ღმერთთან ყოფა ადამიანი ანუ მამასთან ყოფა ადამიანმა მოინდომა რომ ცალკე წასულიყო და მოითხოვა თავისი წილი ბევრჯერ გვისაუბრია ჩემო სახარების გამარტებაზე და მოითხოვა თავისი წილი და მამის წიაღიდან წავიდა ანუ მამის წიაღიდან რა შეიძლება ღვთის სახლიდან წავიდა ღმერთის სახლიდან წავიდა წავიდა იქ სადაც იყო დროსტარება გართობა ესე წერია სახარებაში რომ წავიდა იქ ეს თავი თავისი წილი მოითხოვა თავისი მონაგები და ეს ყველაფერი დახარჯა და რაში დახარჯა მეძავებში დროსტარებაში გართობაში დახარჯა ეს ყველაფერი და მთელი ქონება გაანიავა ეს ყველაფერი სავის სულიერ ის ჩერაც ნათლობით მიღებული გავს ეს სული წმინდის მადლი დაბეშტილები ვართ ყველანი ამ ადამიანმა ეს ყველაფერი ამ სიბილწეში ამ არაწმინდებაში განაბნია ეს ყველაფერი და ბოლოს არაფერი აღარ დარჩა და ნახე ეშმაკი როგორ არის როგორ ეშმაკი ხო შეთავაზამ ეს გასართობი ეს ყველაფერი შეთავაზა მაგრამ როგორც კი ყვე მისი მონა გახდა და მისი მსახური გახდა და როგორც კი მან მთელი ეს მადლი წაართვა მე ნახე რა გააგდო იქიდან მე აღარც გართობის საშუალებას აღარ ძებდა აი ადამიანები ესე არის ხო ერთად ჩემს მეგობარს ვესაუბრებოდი რომ აი ბავშვობაში მე რაღაც ბავშვობაში ერთად გავიზარდეთ და მე ცხოვრობდი რესელი რაღაც ერთად ვიყავით ხოლმე სულ ბავშვიჭები და მე რაღაც ცნობდი რომ სულ მომეთმინა ცოდვაზე უარი მეთქვა რაღაც ეს ჩემი მეგობრები ბავშვობები ყველაფერს იღებდნენ ამ ცხოვრებაში იქ რუშობდნენ დროს ატარებდნენ ერთობოდნენ რაღაცა და სულ ყველაფერს იღებდნენ რაც განცხოვრებაში დღეს ეს ადამიანები ძალიან ჩემი მეგობრები ძალიან ისე მდგომარეობაში ნერვოზია აქვს სულ რაღაცა დაძაბულები არიან სული სიარტო სულ თელი ცხოვრება სიბუწეში გაატარეს და არწმუნებაში გაატარეს და არანაირი სპირიქით ხო უნდა კარგად იყვნენ ახლა ყველაფერი მიიღეს ცხოვრებაში რაც კი რა მეკუთვნით ყველაფერი მიიღეს და კიდევ დაანგრეულიყვნენ პირიქით დღეს კარგად ნაყოფილიყვნენ ანუ სული შეად დაქონდა მაგრამ დღეს სული აფურიაქებული იმიტომ რომ ცოდვაზე უარს არ ამბობდნენ და ყველაფერი განადგურებული აქვს ცოდას ეს თვისება აქვს ესე ეწერა დღევანდელ სახარებაში რომ წარმოიდგინე მოკვდა ჩემი შვილიო მკვდარიყო და განცოცხლდაო მამამოს ისტორიის მოკვდა ანუ სიკვდილი ცოდვის სიკვდილი ეს პავლე მოციქული ამ საგზალის ცოდვის არის სიკვდილი ანუ შენ ცოდვით აუცილებლად სიკვდილს მიიღე და ეს ადამიანი სიკვდილში იყო ეს შვილი და კვდებოდა ღორებთან ერთად იყო ბოლოს წარმოიდგინეთ და ღორები საჭმელიც კი ენატრებოდა ის საჭმელიც რომ მიიღო იმდენად მძიმე იყო ეს ცოდვაში ყოფობა და ეს და მე ეშმაკვაც კი მოიძლო და მოიშორა ესეთია ეშმაკი იმ დროს რაღაცა დაგანახებს ლამაზად რაღაცებს მე ჩაგდებს ამ ცოდვაში და მე ცოდვა მიგატოვებს კიდევაც მე მიგაგდებს ეშმაკი აღარ საინტერესე მე თან ესე გაქცევს ყურადღებას შენ კიდევ მერთან მისასული პირი აღარ აგავს ამდენი შეცოდვების შემდეგ მაგრამ ნახეთ რა წერია ამ უძღებს შულზე მოეგო გონსო ან უცებ მიხვდა და დააფიქრდა უცებ ეს ადამიანი და დაიწყო ფიქრი იმასთან დაკავშირებით რომ мама ჩემსო წარმოდი мама ჩემი სახურები ბევრად უფრო კარგად ცხოვრობენ ვიდრე მეო და წავალო мамასთანო და დაბრუნდები მამის წიაღშიო როგორ როგორ შვილი ისე კი არ მოინდომა დაბრუნება მამის წიაღში მივალო და დაბრუნდები როგორც ერთ-ერთი მონაო ერთ-ერთი მსახურის დაბრუნდებიო მამის წიაღშიო და მის მსახური გავხდებიო და მის მას მსახურებას დავიწყებო იმიტომ რომ მეო შვილა წოდების ღირსი არა ვარ იმიტომ რომ მე ისე გავაბნე ეს ყველაფერი ეს ჩემი ქონება ისე გავფანტე ისე გავანადგურე ეს ყველაფერი მე ამის ღირსი არა ვარ მე დღეს შვილის სახელი მერქვას და შვილის სახელს ვატარებდი ნახეთ мама როგორია როცა შვილი მიდის მისკენ და мама რო დაინახავს საკუთარ შვილს კი არ ეროდება საკუთარ შვილს ესე კი არ დგას სახლის კარებთან და კი არ ეროდება საკუთარ შვილს ესე რომ აბა შეხოდა აშავე მე ხო არ დამიჯერე შენ ესე ხო ესე ხო არ ვარ ნახე ახლა იყავი ესე კი არ იქცევა мама мама როგორც კი დაინახავს თავისკენ მიმავალ შვილს რომ ის მისკენ მოდის мама მისკენ გაიქცევა მისკენ წავა რომ წავა მისკენ мама წარმოდგენ ეს შვილიც გამოიქცევა მამისკენ გამოიქცევა და მივარდება მამასთან და ფეხებში ჩაუვარდება და უწევს კოცნას პატიებას ხოს რომ მეო არა ვარო შენი შვილად ვიწოდებოდეო მე იმიტომ რომ მე უამრავი რამე შევწოდე შენ წინაშე იმიტომ რომ მე შენი წიაღიდან წავედი მე ეკლესიის წიაღიდან წავედი მე ეს ყველაფერი დავთმე რატომ დავთმე ერთი რამის გამო ძალიან მცირე ძოდების გამო დავთმე ეს ამ სიბილწის გამო ამ ძოდების გამო მე შენი წიაღი მივატოვე მე ამ სახლიდან წავედი მე ეს ოჯახი მივატოვე და არა ვარ ღირსი რომ მე შენ შვილად ვიწოდე ყველაფერი გავობნე მაგრამ ნახეთ мама როგორ იქცევა мама რასეონება წადითო გახადეთო ეს შესამოსელი რაც მას აცვიაო რა შემოსელია ეს ეს არის სიბილწის იმ ქვეყნის
იმ სამყაროს შესამოსელია, იმ სიბილცეს, იმ მიწერი ცხოვრების შესამოსელია. Da gahadet ez ganzarsot ez amosteli muashoret ez qualaferi ez sodis qualaferi muashoret gamoitanet akhari shesamoseli anu chemi chemi shesamoseli chemi sakhchatsmeli da ez chaatsvit mas shiatsud bechetio chaatsud bechet bechetio da chven is chven ro vinatsdebit chven qualani vibechtebit qualla vibechtebit qualla adamias mironi gvetsheba da qualla sxeuli ibechteba qualla sxeuli dabeshtelia da mrushobit sodit totsa igilseba ez sxeuli ez bechetia uke ნადგურდება და ისპობა ადამიანში და ისე უბრუნებს ამ ბეჭედს ანუ სულიწმინდის მათს იმ ბეჭედს ისე უბრუნებს თავიშულს და გაუკეთდები ჩემი ბეჭედი თორის ჩემი ძია ის ჩემი შვილია ესე გველაპარაკება ღმერთი ყოველას თუ შენ ღმერთს მოუბრუნდები ღმერთი მიგიღებს ეგეთი როგორი სახარ როგორ შენ უნდა გინოდეს მონანიება როგორ შენ უნდა გინოდეს გამოსწორება უნდა გინოს სამწოლას თავიდანებო დღეს მამა გიორგი წაიკითხა პავლე მოციქულის ეპისტოლე მე ხშირად მისაუბრე ამ ეპისტოლაზე კორინთამათა ეპისტოლე და საოცარი ეპისტოლია ეს აი ზუსტად ეს უძღებიშვილის კვირიაკის დროს იკითხება ხოლმე ეს ეპისტოლე და ეს ამ ესამოს პავლე მოციქული მე ყველაფრის კეთება შემიძლიაო მაგრამ ის რისი კეთება შემიძლია ყველაფერი სასარგებლო არ არისო მე მხოლოდ იმას გავაკეთებ რაც სწორი და რაც სასარგებლო არისო მე ესეთ ამ ესამოსო საჭმელიო მუცლისთვის არისო და მუცელი საჭმლისთვის არისო და ღმერთმიო საჭმელსაც გააქროს და ღმერთი მუცელსაც გააქროს ჩვენ ადამიანები საჭმლისთვის და მუცლისთვის მეც არ გაუჩენია ჩვენ უფრო მეტი ვართ ვიდრე საჭმელი და მუცელი უფრო მეტი ვართ ეს უცებ განხარდება უცებ გაქრება ეს ყველაფერიო შენ უფრო მეტისკენ მოგიწოდა ღმერთ ეს საჭმელი და მუცელი ადამიანს ჭირდება ეს ყველაფერი აკ საჭიროებებია ჩვეულებრივი საჭიროებები მაგრამ ამისთვის ადამიანმა არ უნდა იცხოვრო საჭმლისთვის და მუცლისთვის ადამიანმა ამ ქვეყანაზე არ უნდა იცხოვრო და ადამიანების 90% ცხოვრობს იმიტომ რომ არ მოშივდეს რომ არ მოწყურდეს რო საჭმის გარეში არ დარჩეს ამის გამო ცხოვრობენ ადამიანები ამის გამო ყველაფერს აკეთებ რომ საჭმის სასმელი არ მოაკდეს არ უნდა რამის აკეთებ რომ წარმოდგენს ზოგი შვილს ოჯახს წავერსო წავიდეს და არჩინოს და ესამე ცუდი კი არ არის ეს ძალიან კარგია რომ ადამიანები შრომობენ წვალობენ რომ შენ საჭმელი და სასმელი კონდეს შესაძლებელი კონდეს ეს ძალიან მნიშვნელოვანია მაგრამ უმთავრესი ეს არის უმთავრესი არის სული მარადიული სული მაცხონებელი სული ადამიანის და ამაზე ლაპარაკობს პავლე მოციქული დღეს სამოციქულში ამას საუბრობდა ეს თქვენი სხეულიო ღვთის ტაძარი არისო და ამ სხეულში მოთავსებული ადამიანის სულიო პავლე მოციქული ამბობდა და ვინ შეგილწოსო ეს სხეულიო შეგილწოს იგი ღმერთმაცო ვინცო მეძავ შეეყო და მეძავობისო და შეეყო ისო მეძავის ნაწილი ხდებოდა და მეძავობის ნაწილი ხდებოდა ამ ცოდვასთან შეერთებითო ვინცო უფალს შეეყო ისო უფლის ნაწილი ხდება ისო უფალთან ერთად არისო და უფალთან ერთ-ერთად ყოფობს ისო არის ის თქვენი პავლე მოციქულო თქვენი სხეული ღვთის ტაძარი არისო და ღვთის ტაძარში არის მოთავსებული მარადიული სული და თქვენ ამ სხეულშიო მე თქვენ აღადგენთ როგორც უფალი აღდგაო ზუსტად ისე აღადგენ მე თვითონ თქვენ სხეულსო ყველა სხეულს ისე აღადგენო ამიტომ ამ სხეულსო გაფრთხილება ჭირდება და ამ სხეულში უნდა აღსდგეს მე ჩვენი სული მე მოსულ შემდეგ და ამ სხეული ჩვენ ვიღებთ წმინდა ზიარებას ამიტომ ჭირდება ამ სხეულს გაფრთხილება სიწმინდის ცხოვრება პატიოსანი ცხოვრება მართალი ცხოვრება დაგენგრევა სული დაინგრევა ეს ყველაფერი თუ შენ სხეულს შეგილწავ ამ სხეულთან შენ სული შეიმოწება და ეს რა მეწერა ბოლოს რომ ადიდეთო ღმერთიო სულითა მაგი თქვენითა ხორცითა მაგი თქვენითა რომელიც ვარისო ღვთისაო ესო ღმერთის არის სხეული შეიძლება ისე ჩავარდე შენი სხეული რომ მეწამში სხეულმა არივარგო სოდი საერთოდ ღმერთი ამას აუჟოს მართლა უნდა რომ შენ შენი თქვა ცოდვაზე უარი ვეთ იძულება შენი არ უნდა რომ ცოდვაზე იძულებით გათქვა არა შენ უნდა გადაწყვიტო შენ უნდა მიიღო გადაწყვეტო რომ შენ ღმერთს ემსახურო და შენ ღვთის წინაშე იცხოვრ და სწორად იცხოვრ ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი კვირაა ეს უძღებიშვილის კვირიაკი და როგორი სიყვარული აქვს ღვთისაგან ღმერთი როგორ გვიღებს ყოველას როგორ პატიოს ყოველას როგორ აი როგორ უყვარვართ ღმერთს ადამიანები რომ ზად არის ისო აი ყველანაირი მიგიღოს ჩაგეხუტოს მოგეფეროს გიპატრონოს შენ აი შენთვის აკეთებს ამ ყველაფერს შენთვის ჯვარზე გააკრა ღმერთი და მართლა შეგაძლებინოთ ყველას რომ სიწმინდით პატიოსნები და ერთგულებით ემსახუროთ ამ წმინდა ტაძარს და მართლა შეგაძლებინოს ნებებზე გამარჯვება ეს წუთიერი ცხოვრება როგორი ეს სულ გეზიდება ეს ცოდვა სულ აქით მოყავხარ ამ ცოდვა სულ გევრდის ეს ცოდვა ეს ხორცი როგორი ეს ხორცი სულ მიწისკენ იყურება ესე ქვევით გაყურებინებ სულ და ხორცი მიწისგან აღებული და სულ ამიწაში გაგდებს ეს ხორცი სული კიდევ ზეცათაა აღურყვილი ზეცაში უნდა სულს და თუ სულმა დაიმორჩილა ეს ხორცი მაშინ ხორციც კარგად იქნება და სულიც კარგად იქნება მაგრამ თუ ხორცმა დაიმორჩილა სული
მაშინ ხორცი დაიღუპება და სულიც დაიღუპება. იმიტომ რომ ხორცს სხვა თუ სებები აქვს. Da şunda gazmi do, şeni şeni kurtsi, şunda gazup tavo, şeni sreuli, şunda gazmi do, eskola piro, şen sitvin pati osne bide erdugule bitir, zaliyan tuğle da zaliyan zileriye. Magram eskola piro şazle beli, adam eskola piro işe uzle, da metpa şey gazle bino, da metpa kaga xarot, koyda ni. Kres, kela do çeni motu bi arariyan, kres azar şinatsili, da magram çeni sulu erişule bi, oriyo mama Georgi mo dagu xmara, kres sirvaze, mama Georgi, adar erişule, sahurups. სიონის აკატაზეში სახურობს იქარის მოწურად და დიდი მადლობა მე და გადაუხადო მამა გიორგისთან მოვიდა და მოგვეხმარა სახურებაში მამა გიორგის ნობილაძე კიდევ ნევოში სახურობს და იქარის და მოვიდა დღეს ხოვეთ რომ დაფარებოდნენ დღეს წირვაზე რომ რაღაცა ღვთისმალი დიდი მრევლი ყავს და ამიტომ ძალიან მშვენიერი მათ დახმარებს ერთ კაცს ძალიან გაუჭირდებოდა ამდენ სამროლს სახურება და მამებო ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედა მოგვეხმარე და ერთმა გაახაროს მამები დღეს ესევე სასხალო ამბავი გვაქვს ჩვენ ძალიან სასხალო ამბავი მამა მიქაელიც არა დღეს წირვაზე მამა მიქაელის შულს აკურთხებენ დღეს დიაკვნად გიორგის ის უფროსებიც აკურთხებენ დიაკვნად მეუფე ანდრია გორის და სამთავრო გორის ეპისკოპოსი აკურთხებს დღეს მამა გიორგი გახდება კულკულკოშე აკურთხეც იყოს უკვე შეიძლება დიაკონიც არის უკვე მამა გიორგი და მეთო შეაძლებინოს პატიოს და წინა მსახურება ღვთისინაში და მერტი დაეხმაროს მას აი ძალიან მნიშვნელოვანი ის უკვე სხვაგზა ის უკვე სხვაგზა შეუდგება დღეიდან მისი ცხოვრება უკვე სხვა გზაზე დაადგება და ღმერთმა შეაძლებინოს პატიოს და მართალი მსახურება. მამა მიქაელი ძალიან დიდი ხნის მოძღვარია, ძალიან დიდი ხნის მოძღვარია, ძალიან გამოსწილი მოძღვარია, საოცარი გამოსწილება აქვს, რომ წლებია ის ეკლესიაში მსახურობს და სულ დაფიქრებულია, სულ სხვანაირია, ესეთი არის, აი ძალიან მოღვაწე მღვდელ მსახურია და მე და ბედნიერება რომ მოძღვრის შვილი ისე მოძღვარი ხდება და ეს ძალიან დიდი ბედნიერების სიყვარულია და ღმერთმა დაალოცოს მამა მიქაელი და ღმერთმა დაალოცოს მამა გიორგი და ღმერთმა წმინდა და პატიოს და დამსახუროს ღვთის ტრაპეზის წინაშე და ერთგულა დამსახუროს რაც ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ მღვდელი უნდა იყოს უერთგულესი აი არ შეიძლება მღვდელმა რაღაცა აი მოდუნდე მღვდელი არ შეიძლება იმიტომ რომ მღვდელს ძალიან ბევრი რამე აბარია ძალიან ბევრი რამე ადამიანების ყველაზე უფრო სული აბარია მღვდელს ადამიანების სულები აბარია და არ შეიძლება მღვდელი ამ ბრძოლაში მოდუნდეს მაგრამ როგორც კი შენ მოდუნდები სასურველი იმწუ შემერე შენი სულები შეიძლება მოდუნდებია როგორც კი შენ დაგკუპავს ეშმაკი მე რე შენ სამწუხაროდ როგორ წერია გასახარებაში დავწეო ცხოვისა წემსიო და დაიბნო ცხოვარნი იმიტომ რომ როგორც კი წემსი დაეცემა ის ცხრებიც ეგრევე დაიფანტებია ამიტომ ყველაზე სამის ნეშმაკის მოძღვარია ის რომ მოძღვარი დაანგრიოს მე რე მოძღვის დაანგრიოს მე რე მისი მრევლი მე რე დაშალოს და დაანგრიოს მე რე იმიტომ ძალიან რთულია მე რე მაგრამ ესე მე რე ძალიან გაუჭირდება მოძღვის გარეშე და მე რე ყველა მოძღვარ შეაძლებინოს პატრონსთან ერთგული სახურება ჩვენი მამები წმინდა მთაზე წავიდნენ ათონის საზე არიან და იქიდან ყველას გიხსენებენ და მერთა დაალოცოს არ ვიცი ბედნიერება რომ აი ჩვენ ტაძარში საოცარი საძმო აი მართ აი ისეთი ძმობაა ჩვენ ტაძარში ესეთი ურთიერთობა თქვენც მრევლიც რაღაცა ისე შეკრულები ხართ ერთად რაღაც ესეთი აი სურო წირას დგავარ ერთი დიდი ოჯახი შეგზნება ერთი საოცარი ოჯახი შეგზნება ეს ძალიან მაგარი განცდა ესა როცა მრევლი ერთი ოჯახივით არის რომ ყველას ერთმანეთი უყვარს როცა მრევლი ერთმანეთს ესალმება მე რა დაგიდგა გვერდზე არის რომ მესამე რაღაცა შენი სითმო გამოხატე გაუღიმე ადამიანს რომელიც გვერდით გიდგას რაღაცა სიყვარული გამოხატე რომ სხვანაირად ადამიანი არაფერი არა ჩვენ დღეს შეიძლება ვიყოთ ხვალ შეიძლება ამ ქვეყანაზე აღარ ვიყოთ ხვალ შეიძლება ეს ხორება დასულდეს ერთ წუთში შეიძლება დასულდეს აგერ თურქეთში რა მოხდა წარმოდი ერთ წუთში ამ ხელა ისა ჩამოიქცა ამდენი ათასობით ადამიანი დაიღუპა ბავშვები ესენი ამ ხელა რაღაცა მოხდა წარმოიდგინეთ ამ ხელა საშნელება მოხდა ერთ წამში ამიტომ არავინ არაფერსგან დაზღოლები არ აქვს არავინ არაფერსგან დაზღოლები არ აქვს ამიტომ ძალიან რთულია ეს ყველაფერი მაგრამ აიც там მიწიზვამ კიდევ რაზე დამაფიქრე ყველაზე მეტად ადამიანი რომ აქაც რომ არ შევეთია ეს სამართალი რაღაცნაირად აი ადამიანი ხო ეს თურქი ბავშვიც ბავშვია სირიელი ბავშვიც ბავშვია მე რა ვიცი სირიას რაღაც სხვა დამოკიდებულება აქვს წარმოიდგინეთ აი რას უყურებთ ეს ვითომ ეს ბრჭალებს ვითომ აი ესეთი გამოსული ქვეყნები ვითომ ხალხზე რო ზრუნავენ არავინ სირიაში ხალხი არ გააგზავნა არავინ სირიაში ხალხი არ გააგზავნა დასახმარებლად იქ არიყვნენ ბავშვები იმიტომ რომ ეს თურქეთი ყველაზე ძლიერი ქვეყანაა ყარი ქვეყანაა ძლიერი იმიტომ რომ ყველა შეიძლება მისი ხარდაჭერა მე იმიტომ ძლიერი ქვეყანა მე შეიძლება გადაგიაროს გაგანადგუროს მე ძალიან ძლიერი ქვეყანა ეს სირია არავის არ აინტერესებს და ბავშვებით კი არ განსაზღვროს რომ იქაც ბავშვია და აქაც ბავშვია რა მნიშვნელობა აქვს ის რა პოლიტიკას ატარებს რომელი ქვეყანა ისიც ხო ბავშვია მაგრამ ნახეთ ადამიანები როგორები არიან ეს არის მოჩვენებითი დემოკრატია მოჩვენებითი თვითონ ხალხის სიყვარული თვითონ ცხოველების სიყვარული თვითონ პატივისცემა ეს ყველაფერი მოჩვენებითია პოლიტიკა სხვა რამეა პოლიტიკოსებს ადამიანები არ აინტერესებს სამწუხაროდ უმეტესობას ყველა თავისი მიზნები აქვს ყველა თავისი შეხედულებები აქვს
თუ ადამიანი გულწრფელი არ ახარ და ღმერთი არ გიყვარს, ვერც პოლიტიკოსად ივარგებ, ვერც მღვდლად ივარგებ, ვერც ექიმად ივარგებ, ვერც მასწავლებლად ივარგებ, ვერც დედად ივარგებ, ვერც შვილად ივარგებ, ვერც მეგობრად ივარგებ და ვერაფერს ვერ ივარგებ და ღმერთი რო გიყვარს და ღმერთსო შეიყვარებ, მე შენთვის ყველა ადამიანი სხვანაირი, შენ ყველასთვის გულიტკივა, შენ ყველა ადამიანი ძალიან გიყვარს და ყველაზე მზრუნველობა გაქვს მე და ყველაზე ზრუნავ. ამიტომ აი ამას რო უყურებდი ამ ყველაფერს, აი გული მისკლებოდა რო უყურებდი ამ ყველაფერს, როგორ ისიც ხო იტანჯება, ისიც ხო კედლებშია მოყოლის პატარა ბავშვი, ისიც ხო კედლებშია მოყოლი. თუ ამას ეხმარები, იმასაც დაეხმარე, იმის კედლებიც საწირო, მიქაც ერთი ბავშვი გადაარჩინა, ისიც ხო გადასარჩენია, იმად კიდე უფრო მეტად უჭირთ, იქ კიდე უფრო მეტად ჭირდება დახმარება. მაგრამ ესე არის სამწუხაროდ, ეს ყველაფერი აწყობილი. ამიტომ არასოდეს ღმერთის იმედის გარდა არავის იმედი არ უნდა ქონდეთ, არავის იმედი. Unda ilotsuk disinashe tken unda amagdet da unda gaizarot sulet mere gmertma iseti adamene moguqanos romelis men am qolapes izrunebe chven tu ara amagdet da chven sulet ar gaizardet araperi am qeqanas siketi ar ikneba chven unda amagdet da ghtis madet mere qolaperi zalyan kargad ikneba am qeqanashi da merti shegetsebat qolas merti gmertis garashe er tsamshi qolaperi sheleba damtavdes er tsamshi utseb sheleba ai amitoma ghtis khelshia es qolaperi da chven unda kondes patris es ვინმეს კი არ დაასჯილა და საჯელი კი არ არის, ეს არის დასაფიქრებელი რაღაც. ამ ყველაფერს, ამ ცუდ რაღაცებს, რაც გადამეწაზე ხდება, ეს ყრელობები, გაუტანლობა, უსიყვარულობა, ხალხის ხოცვა, ეს ყველაფერი ეშმაკისგან არის. ღმერთს ადამიანის მოკლა არ შეუძლია. ღმერთს არ შეუძლია ვინმე მოკლას, ვინმე დაანადგუროს, ვინმე ბოროტად მოიქცეს. ეს ღმერთს არ შეუძლია, ღმერთი სიყვარულია. ამას ეშმაკი გეგმავს ამ ყველაფერს, ამ მიწიზრებს, ამ ყველაფერს, რომ ადამიანები გაამწაროს. და ადამიანის ხოლება გაუნადგუროს. ადამიანი ადამიანს დააპირისო, ეს არის ეშმაკის მახეები დაგებული ადამიანისათვის. მერთმა გააგახარდა, მერთმა დაგლოცა და ის კურთხევა, წყალობა და სიკეთე მერთმა არ მოგაგოთ. 15-ში მერქმის დღესაც წაულია. 14-ში 4 საათზე ჩატარდება ლოცვა და 15-ში დილი 9 საათზე ჩავატარეთ წირვას. ეს საოცარი დღესაც წაულია. ეს არის მერქმა არის სიყვარულის დღესასწაული. ღმერთისა და ადამიანის შეხვედრის დღესასწაულია. როცა ღმერთი და ადამიანი ერთმანეთს შეხვდა, ძალიან ლამაზ დღესასწაულია და ღმერთმა შეგაძლებს რომ თუ საშუალება გექნებოდეს რომ ამ დღეს ყველანი ღვთისახურებაზე ვიყო და დაესწარეთ ამ ღმერთსა და ადამიანის შეხვედრის დღესასწაულს. ღმერთმა დაგუცა, ღმერთმა გაგახაროთ. ამინ.